მოგესალმებით ეთერში ახალი სამზე თორნიკე კვერენჩხილაძესთან ერთად. Საქალაქო სასამართლოში პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლების სასამართლო პროცესი მიმდინარეობს პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა პოლიტიკური გაერთიანებებისთვის შეწირული თანხის წარმომავლობის დაუსაბუთებლობის გამო 17 პირი დამნაშავეცნო. Პროცესის მიმდინარეობას ჩემი კოლეგა გვანცა პაპავაძე ესწრება და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ. გვანცა, მიიღო თუ არა მოსამართლემ გადაწყვეტილება? Tornike, ჯერჯერობით მოსამართლეს გადაწყვეტილება არ მიუღია და პროცესი ამ წუთებშიც მიმდინარეობს. Როგორც იცით, საქმე ეხება სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ შედგენილ სამართალდარღვევათა ოქროს რომლის მიხედვითაც სტრუქტურა 17 ფიზიკურ პირს პოლიტიკური პარტიებისთვის გადაიწყვეტს თანხების წარმომავლობას ედავება. Დღეს ცოტახნის წინ პროცესზე ერთ-ერთმა ფიზიკურმა პირმა, კერძოდ დავით ბაციკაძემ, მოსამართლეს მიმართა თხოვნით და მოსთხოვა 1-საათიანი შესვენების გამოცხადება, რადგან მას აქვს დიაბეტი და განსაზღვრულ დროს საჭირო იყო მისთვის საკვების მიღება, თუმცა მოსამართლე მისი შუამდგომობა არ დააკმაყოფილა. Ამის შემდეგ ბაციკაძემ მოსამართლეს უკვე უწოდა მკვლელი, სასამართლო შეურაცხყოფის გამო კი მოსამართლე მის დარბაზიდან გააძევა. დარბაზის დატოვების შემდეგ ბაციკაძემ თავი უკვე შეუძლოთ იგრძნო, რის გამოც აუცილებელი გახდა სატრაფო დახმარების ბრიგადის გამოცხადება. Გამოძახება, ექიმებმა ამას პირველადი დახმარება აღმოაჩინეს და ის თავს ახლა უკეთ გრძნობს. მოსამართლე მითხრა უარი, რადგან თვლიდნენ რომ მეყავდა ამ შემთხვევაში ადვოკატი და ადვოკატი გააგრძელებდა ჩემს გარეშე. Მე ვთქვი რომ ადვოკატის ყოფნის შემთხვევაშიც მაგ უფლებას ესწრებოდა და ეს არ ნიშნავს იმას რომ უჩემოდ გაგრძელებულიყო, მაგრამ არ შეესმინა ჩემი თქმა და ამის შემდეგ იძულებული გავხდი რომ ადვოკატზე უარი მეთქვა. Da, tu ești advocat de uare, radgan am și întrebat și să aș vrea să armiți din asta, ce mod gane hilat, scudoma. Ce îmi suplebe, sunt cu iubirea mea verit sau, da, am din asta, am eu, ara sa martlenii garanțiunii, ce îmi suplebe. Ce ხება თავად ადვოკატებს ისინი მოსამართლეს მიკერძოებულს უწოდებენ, რადგან ამბობენ, რომ სხდომის დაწყებისთანავე მოსამართლემ ფიზიკური პირების სამართალდარღვევებად მოიხსენია. Ფიზიკური პირების თქმით მოსამართლე გიორგი მიქაუტაძე კი ხელისუფლების საკვეთას ახორციელებს. Მოსამართლეს პროცესის სხდომა მიყავს ტენდენციურად მან წინასწარ სხდომის გახსნამდე ყველა წარმოდგენილ მხარეებს პოლიტიკური სუბიექტის წარმომადგენელს წინასწარ უკვე უწოდა სამართალ დამრღვევები, რითაც მან წინასწარ გამოთქვა თავისი აზრი და ეს არის სასამართლოს მხრიდან მიკერძოება კონკრეტული განსახილველი საქმისადმი და ასეთი მოსამართლე ვერ იქნება ვერცერთ შემთხვევაში ობიექტური და ის ჭეშმარიტებას ვერ დაადგენს ამ საქმეზე. დაგვეთის შემსრულებელი მიკაუტაძე აგრძელებს უკანონობას სასამართლოში. რა ეს გამოიხატება იმაში, რომ არც ერთი შემდგომობა, რომელიც კი შეეხებოდა საქმის არსის განხილვას, საქმის მასალების დართვას, ასევე აცილებას, თუნდაც მოსამართლის აცილებას არ დააკმაყოფილა. Ამ წუთებში პროცესი ახსნა განმარტების ეტაპი მიმდინარეობს. თითოეულ ადვოკატს და ფიზიკურ პირს 7 წუთი აქვს მიცემული ახსნა განმარტებისთვის. Იმ შემთხვევაში თუ სასამართლო კონტროლის პალატის მოთხოვნას დააკმაყოფილებს, თითოეულ ფიზიკურ პირს გადაეცხული თანხის 5 მაგი ოდენობის ჯარიმა დაეკისრება. Madlova Gvanca, საქალაქო სასამართლოდან Gvanca Papavadze საუბრობდა. Სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ციხეების ხელმძღვანელებს მიმართავს და სთხოვს პატიმრების მიმართ სიყვარული და პატივისცემა გამოიჩინონ. უწმინდესის თქმით ციხეში ძალიან ბევრი ისეთი ახალგაზრდაზის, რომელმაც დანაშაული საარსებო წყარო ძიებისთვის ჩაიდინა. Ყველაზე დიდი ფასეულობა დედამიწაზე არის ღვთისრწმენა, სამშობლო და ადამიანი. Მინდა რომ უფრო ხშირად ვიფიქროთ ჩვენს ახალგაზრდებზე, ჩვენ ჭკვიანი ახალგაზრობა გვყავს. ილია მეორემ მრევლს მოუწოდა უფრო მეტი ყურადღება დაუთმონ პატიმრებს და სთხოვა, არამარტო იფიქრონ მათზე, არამედ და მოინახულონ ისინი. Გადაგების ბოლოს ილია მეორემ რამდენიმე სასულიერო პირი დააჯილდოვა და ორი ქართული გვარი დაოცა. Მე მინდა თქვა ყველას, ვინც ვისაც ეხება, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება შეურაცხყოფა მიაყენოთ ან პატიმრებს და მიწმედეს, არ შეიძლება ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენოთ. Არავინ არ არის დაზღვეული იმისაგან, რომ თვითონ ჩავარდება იმ მდგომარეობაში და თვითონ გახდება პატიმარი.
უფლება დამცველები ვარაუდობენ, რომ გლდანის მერვე საპყრობილეში პატიმარის წამების შედეგად დაიღუპა ნანა კაკაბაძე აღნიშნავს, რომ მსჯავრდებულს გარდაცვალებამდე გულთან დაკავშირებული პრობლემები არ ჰქონდა. ოჯახის წევრების განცხადებით გარდაცვლილს ტანზე სხვადასხვა სახის დაზიანებები აღენიშნება. დამოუკიდებელი ადვოკატები მერვე საპყრობილეში შესვლას ორ შაბათს გეგმავენ. წინაპირობა რო ის ვთქვათ ან ციხეში გახდა ცუდად ან გულიაც უხევდა მსგავს ინფორმაცია ოჯახს არ ქონია რაც თავისთავად ადასტურებს იმეჯს რომ ეს არ არის გულით გარდაცვლილი ასევე არის მის სხეულზე არის თითქოს და ექსპერტიზა ჩატარებული და არის ნაკვეთი ჭრილობები მათ შორის ყელის არეში და ისეთ მიდამოებში სადაც გულსთან ფაქტურად არანაირი კავშირი არ უნდა ქონოდა ამ ექსპერტიზის კვლევას საქართველოს სასჯელ აღსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტრო პატიმრის გარდაცვალების ფაქტს ადასტურებს და მსჯავრდებულის გარდაცვალებასთან დაკავშირებით ღრმა მწუხარებას გამოხატავს და განცხადებას ავრცელებს. მიმდინარე წლის 5 ივლისს სასჯელ აღსრულების სისტემაში უეცრად გარდაიცვალა მსჯავრდებული მიხეილ ბაზაზიანი. გარდაცვალების სავარაუდო მიზეზი გულ-სისხლძარღვთან ძარღვთა მწვავე უკმარისობა. გარდაცვალებასთან დაკავშირებით 2012 წლის 5 ივლისს ისევე როგორც ყველა შემთხვევაში ამ ფაქტთან დაკავშირებით მყისიერად დაინიშნა ექსპერტიზა. სამინისტრო მოუწოდებს ყველა დაინტერესებულ მხარეს თავი შეიკავოს სამწუხარო ფაქტის წინასწარი შეფასებისგან აღნიშნულია სასჯელ აღსრულების სამინისტროს მიერ დღეს გავრცელებულ განცხადებაში. პატიმრის გარდაცვალებას წინ უძღოდა გავრცელებული ინფორმაცია გლდანის მერვე საპყრობილეში ბუნტის შესახებ, რომელსაც სახალხო დამცველი განცხადებით გამოეხმაურა. ომბუდსმენმა მოუწოდა ყველა დაინტერესებულ მხარესა და ფიზიკურ პირს თავი შეიკავონ გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელებისგან, რადგან ყოველივე ამან შესაძლებელია ზიანი მიაყენოს როგორც პატიმრებს, ისე მათი ოჯახის წევრებს და ახლობლებს. ომბუდსმენის აპარატის თანამშრომლებმა შემოერეს დაწესებულების ყველა კორპუსი არეულობისა და ან რაიმე ინციდენტის ნიშნები არ აღინიშნება ნათქვამია განცხადებაში. ციხის ბუნტთან დაკავშირებით გავრცელებული ინფორმაცია სასჯელ აღსრულების სამინისტრომაც უარყო. უწყებაში მიიჩნევენ, რომ ორიგი დეზინფორმაციის გავრცელება მიზანმიმართულად ემსახურება საზოგადოების შეცდომაში შეყვანას. შინაგან საქმეთა ახალ მინისტრს 6 მოადგილე ეყოლება საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს დებულების დამტკიცების შემდეგ საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულებაში შესული შესაბამის იცვლილება საკანონმდებლო მასნეში უკვე გამოქვეყნდა. აქამდე მინისტრს ჰყავდა პირველი მოადგილე და 4 მოადგილე, რომელთაგან ერთი ამავდროულად სასაზღვრო პოლიციის უფროსი იყო. ბრძანებაში შეტანილი იცვლილებების მიხედვით კი ახალ მინისტრს ეყოლება პირველი მოადგილე და 5 მოადგილე, რომელთაგან ერთი ამავდროულად საქართველოს სასაზღვრო პოლიციის უფროსი იქნება. მეორე გავაჩერეთ იმის ჩვენ დავნიშნეთ ის სასჯელ აღსრულების დეპარტამენტს ხელმძღვანელად 26 ხურვალე მომხრემნა ჩვენი ციუდოისტმა ირაკლი ცირეკიძემ ოლიმპიურ თამაშებში ასპარეზობაზე უარი განაცხადა. ნაკრების მთავარ მწვრთნელმა პეტერ ზაიზენბახერმა შემადგენლობის დაკომპლექტებისას ცირეკიძესა და ვარლამ ლიპარტელიან შორის პირველი ამჯობინა და 100 კილოგრამ წონით კატეგორიაში ოლიმპიური გუნდის წევრად ის დაასახელა. თუმცა პეკინის ოლიმპიადის გამარჯვებულმა ლონდონში ასპარეზობაზე უარი განაცხადა. ზაიზენბახერის განცხადებით სპორტსმენის უარი ფსიქოლოგიურ მომზადებულობას უკავშირდება. ცირეკიძესთან დაკავშირება ჯერჯერობით შეუძლებელია. გადაწყვეტილების მიღება ყველაზე რთული 100 კილოგრამში იყო. ბევრი ფიქრის შემდეგ გადავწყვიტე ბოლო მსოფლიო ჩემპიონატის ბრინჯაოს პრიზიორი ამერჩია. სპორტსმენი, რომელსაც რთული ხასიათი აქვს, მაგრამ შეჯიბრზე ყოველთვის კარგად იბრძვის. ამ წონაში პირველობა ირაკლი ცირეკიძეს შევთავაზე, მაგრამ პრობლემა ისაა, რომ მას ბრძოლა არ უნდა. ამბობს, რომ ფსიქოლოგიურად მზადარაა და საკუთარი თავის რწმენა აქვს დაკარგული. სამუშაოს მაძიებელთა აღრიცხვის პროგრამა ხვალიდან იწყება და 9 ნოემბრამდე გაგრძელდება. ამ პროგრამით სარგებლობა როგორც საქართველოს მოქალაქეებს, ასე მოქალაქეობის არმქონე პირებს შეეძლებათ. სამუშაოს მაძიებლად დარეგისტრირება 15 წლიდან იქნება შესაძლებელი, თუმცა 15-დან 18 წლამდე პირებს ამისთვის მეუბნების თანხმობა უნდა ქონდეთ. დასაქმების მსურველთა ბაზა საბოლოოდ დასაქმების სახელმწიფო მინისტრის აპარატს გადაეცემა. თერჯოლის რაიონის სოფელ სიქთარვის მოსახლეობა გამგებელთან შესახვედრად შეიკრიბა. მოსახლეობის თქმით, სოფელს არ მიეწოდება ბუნებრივი აირი და წყალი. დაზიანებულია გზა. ადგილობრივების თქმით, მათ სოფელს ყურადღებას არავინ აქცევს. გამგებლის განცხადებით, გაზის პრობლემა 2 წელიწადში გადაწყდება. ფაზი არა მარტო ამ უბანს, არამედ მთელ რაიონს ექნება ჩემო ბატონო.
Coaliția cartului ține bisevric, aha, calaze goris raionis soplebis, femoatenist, edisis, navisista, electropicatist, asahlebis, mosahleba, șeftamati, probleme, bimboi, smina, da, mosahleba, cartul i-o ține bisamum, a vlog, egme bigatno. Adgilobriobis, ganzha debit, mosahlebis, didi, nazili, șehvedraze, șișis, gamu, vermivida, femoaten, șivitaribas, goris, sacrebuluși, adenis, deputatisidze, tito, ciancievia, cu debuda. Promelis, mosahlebis, kmit, tiri, da, naftrileb, da, adgilobriobis, rom, coaliție, șehvedraze, armisul i-o. Ისე დრაღაცას არ დაკვირდებით და ვერ გეტყვით და არ გეტყვით რომელიც არ გაკეთდება და რომელიც არ გაკეთებადია იმიტომ მთელი ჩვენი ცხოვრება ასე მოვდივართ და ასე ცხოვრობ ბატონი ბიზნესს ასე ცხოვროს რომ რასაც ამბობს სიტყვა ამ ადამიანისთვის არის უპირველესი ყველაფერზე მაღლა დგას იმას გააკეთებს ვისი გაკეთებაც არ შეგვიძლია და რასაც ვერ გავაკეთებთ იმას კიდევ ერთხელ გგონებს რომ ნამდვილად ვერ დაკვირდებით და არ დაკვირდებით. რამის 95% დაუსაქმებელი აქვს მთელი ახალგაზრდობა. ძალიან პრობლემები და სუყეათ პრობლემები მაქვს. სუყეათ მაგრამ ეხლა ხალხსა ზოგს ეშინიანი ხარ რო თქვა სიმართლე. და მე კიდევ რაც მითხარი მამკლა მე მამკლან სოფელში ტრაქტორი არის რაღაცა მოხლება. ძალიან ხელები ვერს ვერ გავაკეთებთ ჩვენა. Alăverdis, Minda Georgis, mama ta monasteri, tat vor visa aptri sina și atat zris, ahmu sau lecit din areceai din nebada, varso pizros, spalin apide viden gad modisris, ședegat, monasteri teritoriem tliana din boriba. Stichi, șem trova și sapte unic alur prescep sa ce mucreba, mama Iosef din Galmardaps, un sahm tipos mi-a ceat are bun din areci gad medic, sa mușe o bierge radia, tat lieri, scaldi do bizros și sa zvua monasteri și unic alur prescep din ganat curtes. Colț li urăd, da, te vodesc, alapotis, gazmenda. Da, problema s-a tăvășit, unde i trebuie de sim. Dar am problema și chartul iar am de nimeni sopeli. Temi, vom ști scuti sopeli și des. Da, am sopeli să tăzien, zi mereu tu bani, să sopeli vom ști cad modize sau argule sunt poraus tăzien. Kedis municipalitetis sopel Namlisevshi mchovrebis socialurat dauzveli Vertmanits Bartmanidzeebis ojakhi dakhmarebas itkhovs Vartmanidzeebs sakhli 8 tslis tsin daetsvat. Mat adgilobrivi khelisuflebas ramdenjerme mimartes tumtsa ushedegot. Aghnishnul problemastan dakavshirebit metskhri arkhi Kedis municipalitetis gamgebel Sirakli Baramidzes daukavshirda romelmats ganatskhada rom problemis shesakhep araferis menia. Varu mushevari. Ogidrasat gaqirebuli mqavs 2 7 tsoli da me. Aranari și măsavali arare. Sanitarul tău, vitrau tău, robiscan, da, mare vasă. Sagamu s-a dat de bine, da, aranari, tot ce a fost zare, ga ucuda. Da, zegi s-a nam, movido, da, tam mare, da, s-a hanz romangane, bit, tim s-a nam, da, izvo s-a. S-a hanz romangane, da, mă udena, da, ești scamit. Rustavis parkis teritoriaze prokuraturis ახალი შენობის აგებას 9 აპრილს დაღუპულთა მემორიალი და საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულთა ობელისკი შეეწირა. Გუბერნატორი დავით კირკიძე აცხადებს, რომ მემორიალი აუცილებლად დაიდგმება, თუმცა მოსახლეობას ამ დაპირების არ ჯერა. მათი თქმით, ასე დაპირებას ხელისუფლება უკვე 2 წელი აიძლევა. Გმირების მემორიალი რუსთავში იქნება საკმაოდ კარგ ადგილზე, იქნება კარგად მოწყობილი და თვალსაჩინო, იმიტომ რომ ნამდვილად ეგების ჩვენ გმირებს დაფასებს. Ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან დაფასებული გმირების მემორიალი რუსთავის პარკის ტერიტორიაზეა გადატანილი, ხოლო იქ სადაც მემორიალი იდგა დღეს პროკურატურის მშენებლობა მიმდინარეობს. ახალგაზრდობის ხეივნიდან გამქრალია 9 აპრილს დაღუპულთა სახელზე დადებული ქვაც და მემორიალის ბანერიც. ეს პროექტი კონკურსამდე ქალაქის ხელმძღვანელობას და გუბერნატორმეს ნახა და მოიწონეს. Прокуратурის მშენებლობას ახალგაზრდობის პარკში მოსახლეობა უარყოფითად შეხვდა. Ადგილობრივები ხეივანში ხეების ჩეხვას აპროტესტებენ. Არავის არ მოუწონს, ასე გუში საღმოთი იყვნენ აქ შეგროვილი იყვნენ მთელი ეს მეზოები და ამაზე იყო მთელი ამბავი. ამოსახლობის შენობების მაგივრად აღშენებული რად მემორიალი უკეთესი იყო. Რეგიონის გუბერნატორი ახალგაზრდობის პარკში მემორიალის პროექტის არსებობას გვიდასტურებს. Იყო ნამდვილად პროექტი. Მოგეხსენებთ, რომ ჩვენ კაფსულად ჩავდეთ იქ და ეს საყოველთაო ცნობილი ფაქტია და ამას ვერ უარყოფს. Მეორე ნაწილს თქვენ შეკითხვას პასუხობთ, იყო თუ არა შეცდომა ის, რომ მაშინ კაფსულა იქ ჩავდეთ და მეც ვიღებდი მონაწილეობას. Რა თქმა უნდა, ეს ესე იყო. ხელისუფლებამ 2010 წლის 14 აპრილს მებრძოლ გმირთა მემორიალის შექმნაზე კონკურსი გამოაცხადა, თუმცა დღეს ამ მემორიალის ბედი გაურკვეველია. Კაჭრეთში ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად ერთი ადამიანი დაიღუპა, ორი კი მძიმედ დაშავდა. Თბილისიდან კახეთის მიმართულებით მოძრავი ოპელის მარკის კერძო ტაქსი ტრაქტორს შეეჯახა. Შეჯახება იმდენად ძლიერი იყო, რომ ოპელი რამდენჯერმე ამოტრიალდა. შემთხვევის დროს მანქანაში სამი ადამიანი იმყოფებოდა. 50 წლის მანანა მირიანაშვილი ადგილზე გარდაიცვალა. ტაქსის მძღოლი და მეორე მგზავრის სხეულის დაზიანებებით გურჯაანის საავადმყოფოში გადაიყვანეს. მომხდართან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე.
Uțave de damajul arț, măul de nela tocan de damajul am răgat bancana. Ies tractorul da s-a prins, gama da meu trasis meu rem care gând vom icoana. Vom că mașină mi-a uchit da vina chiar o ies bancana ucu e kitau care gacană. Tractorul gada va cine guerze chamul da mi vedi felasat xolul nen. Tractorul video da cazier tismi martule. Ucu da damajul am chemu ki bancana. Ies tractorul chemu apuru da cazier da dai geta. Ies bancana da, da, var da, marchen am haris, da, e upa e tikhali. Საქართველოს ყველაზე უხუცესი ქალბატონი იუბილარია. ანტისა ხვიჩავას დღეს 132 წელი შეუსრულდა. ხვიჩავა წალენჯიხის რაიონის სოფელ საჩინოში ცხოვრობს. უხუცეს ქალბატონს 10 შვილიშვილი და 25 მეტი შვილთაშვილი ჰყავს. ხვიჩავას დამოუკიდებლად გადაადგილება ამჟამად არ შეუძლია. საქართველოს ყველაზე უხუცეს ქალბატონს დაბადების დღე ადგილობრივი თვითმმართველობის წევრებმა მიულოცეს. Чем тогда это пенсия, раз уже сломает, ведь арафия разумас. Аз так море, аз сарафи. Это я чем и рависи. Тавис хнованы базы каргадари. Аз уже отормитесь и сари, да каргадар сгоса рависи. Не варазу хес. Там я вам тому варазу хес за рависи. 9-10 ივლისს საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ძლიერი წვიმა, მოსალოდნელი დღეს კი ტემპერატურა 28-30 გრადუსი იქნება. ხოლო 9-10 ივლისს კი ძლიერ წვიმას ელოდებიან, რომლის დროსაც პატარა მდინარეებში შესაძლოა იყოს წყალმოვარდნები. აღმოსავლეთ საქართველოში მაღალმთიანეთში და კახეთში სეტყვა მოსალოდნელი. 9-10 ივლისს ჰაერის ტემპერატურა ქვეყნის ტერიტორიაზე 20-25 გრადუსი იქნება. Გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზობს. კრასნოდარის მხარეში წყალდიდობასთან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. საგამოძიებო კომიტეტის განცხადებით მოზღვავებული ნალექის დროს ნებერჯაევსკის წყალსაცავზე წყალი გამოუშვეს, რაც შესაძლოა წყალდიდობის მიზეზი გახდა. ბოლო ინფორმაციით სტიქიის შედეგად დაღუპულთა რაოდენობა 150 აღწევს, ათობით დაშავებული კი საავადმყოფოებშია გადაყვანილი. სტიქიამ სულ 12000-მდე ადამიანი დააზარალა, დაბრუნებულია 13000-ზე მეტი საცხოვრებელი სახლი. მოსახლეობის დიდი ნაწილი ამ დრომდე შუქისა და გაზის გარეშე რჩება. Ივლისი გლოვის დღედ გამოცხადა სტიქიის ზონა პრეზიდენტმა პუტინმა მოინახულა. Რუსეთის საგამოძიებო კომიტეტის თავმჯდომარეს თხოვე, რომ ჩამოვიდეს და პირადად შეისწავლოს ადგილობრივი ოფიციალური პირების ქმედებები. თხოვთ მასთან ითანამშრომლოთ იმის დასადგენად, თუ როდის გააფრთხილეს მოსახლეობა მოსალოდნელი სტიქიის შესახებ, როდის უნდა გაეფრთხილებინათ და ვინ რა გააკეთა. Დიდი ბრიტანეთის სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში კი წყალდიდობისთვის ემზადებიან უელსსა და შოტლანდიაში გასული დღეღამის განმავლობაში ერთი თვის ნალექი მოვიდა. ძლიერმა წვიმამ მდინარეების ადიდება გამოიწვია. რამდენიმე რაიონში მეწყერი ჩამოწვა, შეფერხებულია საავტომობილო და სარკინიგზო მიმოსვლა. ადგილობრივი მოსახლეობა მოსალოდნელი წყალდიდობის შესახებ უკვე გააფრთხილეს. მეტეოროლოგიური პროგნოზით უამინდობა მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე კიდევ ერთი კვირა გაგრძელდება. Ლინჩის წესით გასამართლება ავღანეთში, ქაბულის სიახლოვეს, პარვანის პროვინციის ერთ-ერთ სოფელში ღალატში ეჭვმიტანილი ახალგაზრდა ქალბატონი ჯერ აწამეს, შემდეგ კი საჯაროდ სიკვდილით დასაჯეს. მკვლელობის ამსახველ ვიდეო მასალას სააგენტო როიტერი ავრცელებს. შემთხვევის ადგილზე შეკრებილი სოფლის მცხოვრებლების ადამიანო ქმედებას შეძახილებით შეხვდნენ. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადებით, მამაკაცი, რომელმაც ქალს ცეცხლსასროლი იარაღიდან თავში ხუთი ტყვია ესროლა, ტალიბანის მებრძოლია. ადამიანის უფლებათა დამცველები ბოლო წლის განმავლობაში ავღანელი ქალების წინააღმდეგ ძალადობის მკვეთრად გაზრდის გამო შეშფოთებას გამოთქვამენ. ის რაც მოხდა შოკის მომგვრელია. მსგავსი დანაშაულის მიმართ ნულოვანი ტოლერანტობა უნდა არსებობდეს. ქაბულიდან რამდენიმე კილომეტრის დაშორებით მსგავსი რამ ხდება, ხელისუფლება კი ამ დროს დუმს. სავარაუდოდ იმ ქალბატონს შვილებიც ჰყავდა, მას თავის დასაცავად ერთი სიტყვაც არ უთქვამს. ჩვენ ქალებმა აუცილებლად უნდა ვიღონოთ რამე ამ ძალადობის შესაჩერებლად. Მასშტაბური ანტისამთავრობო აქცია თელავივში, ათასობით ადამიანი ქუჩაში პრემიერ-მინისტრ ბენიამინ ნეთანიაჰუს სამხედრო პოლიტიკის გასაპროტესტებლად გამოვიდა. დემონსტრანტები მრავალწლიანი პრაქტიკის შეცვლას ითხოვდნენ, რომლის მიხედვითაც ულტრამართმადიდებელი ებრაელი მამაკაცები სამხედრო სავალდებულო სამსახურიდან გათავისუფლებულები არიან. აქციის მონაწილეების განცხადებით, ყველა რელიგიის წარმომადგენლისთვის ერთი კანონი უნდა არსებობდეს. თებერვალში უზენაესმა სასამართლომ დაადგინა, რომ არსებული სამხედრო კანონი არაკონსტიტუციურია და ხელისუფლებას კანონის შესასრულებლად ბოლოვა და 1 აგვისტომდე მისცა.
Afganeții მომდევნო 4 წლის განმავლობაში საერთაშორისო ფინანსური დახმარების სახით 16 მილიარდ ამერიკულ დოლარს ჩადებენ. გადაწყვეტილება დონორმა ქვეყნებმა ტოკიოში კონფერენციაზე მიიღეს. Ავღანეთის პრეზიდენტის ჰამიდ კარზაის განცხადებით, სამხრეთ ძირითადად ინფრასტრუქტურის აღდგენასა და სამუშაო ადგილების შექმნას მოხმარდება. ფინანსური დახმარების სანაცვლოდ ავღანეთის ხელისუფლებამ რეფორმების კურსი უნდა გააგრძელოს. Ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა კი ქვეყანაში კორუფციის პრობლემის მოგვარებაა. Ucheulo concursi Moscovis centrii rusi gogonebi ertmanets magalkusliani pekhsatsmeli tsirbilshi sheejibnen 50 metriani distantsia konkursantebs 9 santimetriani khuslit ise unda gaerbinat rom arzakceulibnen tavalebas tavi qvelam ver gaartva ramdenime konkursantma subuki dazianebats kin miigo pirvel adgilze gasuls jildo 2500 euro da sertifikati gadaetsa Ludis festivali გაიხსნება ორგანიზატორების განცხადებით სტუმრებს ლუდს და სხვადასხვა გასართობ ღონისძიებას შესთავაზებენ ფესტივალის განმავლობაში პრიზების გათამაშება ღონისძიება ვარდების მოედანზე გაიხსნება ფესტივალის დაწყებამდე ორგანიზატორებმა ლუდის მოყვარულებს შარდენის ბაღში უმასპინძლეს სადაც ლუდის ფესტივალზე დაგეგმილი ღონისძიებები გააცნეს Ludis festivalul tradițional, ce tava zept, ძალიან pe Ludis, tips, ați văzut ce tava zept, ce tava muzica, da, pe urca s-ar topta, mă scuze, ce tava zept, am drăguț, sunt lesi, o vahlesi informații, zustat, ecusa, de daubrum de vitar, ce tava zept.